ბავშვთა ქორწინების მიზეზები არ არის კარგად შესწავლილი და შესაბამისად ამის პრევენციული ზომებიც არ აქვს სახელმწიფოში. აიტა ჩხალილი სამოქალაქო აქტივისტი. მიზეზები შეიძლება დავინახოთ სხვადასხვა შემთხვევაში, სხვადასხვანაირი. პირველ რიგში არის ის, რომ ქვეყანაში ზოგადად განათლების რაღაც მიღების და შემდგომ დასაქმების, ასე ვთქვათ, პერსპექტივას ვერ ხედავენ თვითონ გოგოებიც და მისი ოჯახებიც ამ შემთხვევაში. ასევე სოციალური სამართლობის, რა თქმა უნდა, კონტექსტი ძალიან ამძაფრებს ამ ფონს და შედეგად ვიღებთ იმას, რასაც ვიღებთ. ბავშვთა ქორწინების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ხშირად სოციალური უთანასწორობა არის. ასევე სახელმწიფო ინსტიტუციების არადროული და არეფექტური რეაგირება. სამირა ისმაილოვა, სამოქალაქო თანასწორობის პლატფორმის თავმჯდომარე. ვიღებთ ბავშვთა ტრაგედიებს, რაც შემდგომ უკვე იფუთება როგორც კონკრეტული ეთნიკური თემის კულტურად ან ტრადიციად. ისეთი ტრადიცია არ არსებობს, რომელიც ავნებს ბავშვთა ჯანმრთელობას და ფსიქიკას. რასაც ხედავთ არის ის, რომ ხშირ შემთხვევაში ველოდებით, რომ რაღაც ფაქტი დადგეს და მაგის მერე მოხდეს რეაგირება. მაგრამ ხშირად ფაქტის დადგომის შემდეგაც რეაგირება არ არის ხოლმე. ნიშნობა არ არის კრიმინალიზებული, თუმცა როგორც ქორწინების წინა პირობა, რა თქმა უნდა, ითვლება, რომ ნიშნობაც არის ქორწინების, ასე ვთქვათ, პირველადი აქტი. აქედან გამომდინარე, ნიშნობის შემთხვევაში ან თუნდაც აი ამ პირველი ნაბიჯების გადადგმის შემთხვევაში მნიშვნელოვანია მასწავლებლები, პოლიციელები, განსაკუთრებით ადგილობრივ დონეზე, ვინც მუშაობენ, ძალიან კარგად ვიცით, რომ ყველაფერი იციან მათ. და გამიგია ბევრი ბავშვისგან, რომ ის ადამიანები არა მარტო არ ატყობინებენ თუნდაც შესაბამის უწყებებს, არამედ იღებენ ხოლმე მონაწილეობას ამ ქორწილებში, აი ეს იქნება მასწავლებლებით, პოლიციელებით. თემს წარმომადგენელი ხელს უშლის გამოძიებას. ისინი ცური ინფორმაციას აწვდიან. შეიძლება 100 ადამიანი მოდის და ამტკიცებენ, რომ აი ეს მართლა ასე მოხდა, არა და ასე არ არის. სამირა ბაირამოვა, უფლებადამცველი და სამოქალაქო აქტივისტი. ჯერ დავიწყოთ იქიდან. ეს პრობლემა სათხდება იმ სოფელში, თემში, საზოგადოებაში. ადამიანისთვის მთავარი და მნიშვნელოვანი არის ქორწილი, ოჯახის შექმნა. იმიტომ რომ მათთვის სხვა პერსპექტივა, განვითარების პერსპექტივა, სხვა არაფერი არ არსებობს. ჩვენი განათლების სისტემა რამდენად პასუხობს დღევანდელი ახალი თაობის მოთხოვნას. სკოლა მათთვის შეიძლება არ იყოს საინტერესო. ბავშვი უნდა იფიქროს განათლებაზე, არა ოჯახის შექმნაზე. ზოგჯერ ესეც ხდება, რომ ბავშვი თვითონ იღებს ნადრევ ქორწინების შესახებ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ პერსპექტივა აღარ არის, საკუთარ თავის განვითარების შესაძლებლობა აღარ აქვს და გართობის შესაძლებლობას აღარ აქვს იმ სოფელში, სადაც ის ბავშვი ცხოვრობს. თოზუგულ მამედლი აქტივისტი. თუ მასწავლებელს აქვს ეჭვი, რომ ბავშვი არ არის კარგად, ან რამე სახის ფსიქოლოგიური ან ფიზიკური ძალადობის მსხვერპლია, ან ნაადრევ ქორწინების იძულებითი ნიშნების მსხვერპლია, თუ აქვს მაგის ეჭვი, მაგ შემთხვევაში სკოლამ უნდა მიაწოდოს ინფორმაცია შსს-ს. ეს არის მათი ვალდებულება. პრაქტიკაში ჩვენ ხედავთ, რომ სკოლა ამ ყველაფერს მალავს, შეიძლება სკოლის მასწავლებლები თვითონ დადიან ქორწილებში, ამ არასრულ ზონას ქორწილებში და რა თქმა უნდა შესაბამის უწყებებს ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს. როცა ვხედავთ ჩვენ ძალადობის მსხვერპლ ბავშვს, მაგ შემთხვევაში აუცილებლად მივაწოდოთ ინფორმაცია შესაბამის ორგანოებს. საზოგადოება ხშირ შემთხვევაში მსგავსი საკითხეს მიმართა ბავშვთა ქორწინების საკითხზე, არ არის ხოლმე სოლიდარული. ვინაიდან ამ საკითხს მაღალ ეშელონებში ხშირად მიაკუთვნებენ კონკრეტულად ეთნიკურ თემს, საზოგადოებასგან გვჭირდება მეტი ემპათია და მეტი მხარდაჭერა. არის ძალიან ესეთი დიდი როლი მედიის, იმიტომ რომ მედიას ხშირ შემთხვევაში ვახსენდებით მაშინ, როდესაც ესეთი მოვლენები ხდება. სხვა დანარჩენ შემთხვევაში მედიას არც ვახსოვართ. ბავშვთა ქორწინების წინააღმდეგ უნდა ქონდეს ძალიან მკაცრი პოლიტიკა, იმიტომ რომ აქ ბავშვებს კლავენ, მათ ცხოვრებას ანადგურებენ და ჩვენ მათ უნდა დავიცვათ. ბავშვთა ქორწინება არ არის კონკრეტული ერთი რაღაც პიროვნების, ოჯახის ან კონკრეტულად ერთი თემის პრობლემა და ეს არის და ამას უნდა ვუყუროთ როგორც მთელი საზოგადოების საზრუნავს. ძალიან იშვიათია შემთხვევა, რომ ეს მსხვერპლები ჩვენ ბოლომდე დავიცვათ და ისე ისინი დაცულად სრულყოფილად იგრძნონ საკუთარი თავი. ყველაზე დიდი პასუხისგებლობა გვაკისრია საზოგადოებას და ამ პასუხისგებლობას არ უნდა გავურბოდეთ და ვერ უნდა ვრჩებოდეთ გულგრილები პროცესების მიმართ, ვინაიდან ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალია და ჩვენი საზრუნავი. უკვე აღარ უწოდებს საკუთარ თავს აქტივისტს.
ცხვენია კი. ჩვენც ვერ დავიცავით ის გოგონა, იმიტომ რომ ჩვენც რაღაცნაირად ხშე შემთხვევაში რაღაცებს ძალიან ისე ვუყურებთ. საფრთხებში ვართ ჩვენც და ვერ ვსაუბრობთ ბევრ რამაზე, ისე ხმამაღლა როგორც უნდა გვესაუბრო თავის დროზე.